მოგესალმებათ სამართლებრივი სივრცე ლელა დევდარიანთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ პატივის, ღირსების, საქმიანი რეპუტაციისა და პირადი ცხოვრების შელახვის ფაქტებზე. გადაცემის სტუმარი გახლავთ პროფესორი ბატონი თემურ მონიავა. მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო თემურ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, სრულიად უნივერსიტეტს და სრულიად საქართველოს. ბატონო თემურ, პატივის, ღირსების, საქმიანი რეპუტაციის ან პირადი ცხოვრების შემცველი ცნობები თუა გავრცელებული მასობრივი ინფორმაციის საშუალებით, დათვის როგორი წესია გათვალისწინებული მოქმედი კანონმდებლობით? მოქმედ კანონმდებლობაზე სანამ გადავიდოდეთ, თქვენი ზებართვით კარგი იქნებოდა, ინტერესმოყრებული არ იქნებოდა თუ გავიხსენებთ რა იგულისხმება მასობრივი ინფორმაციის საშუალებების ცნების ქვეშ. განმარტებას საკანონმდებლო აქტი მასობრივი ინფორმაციის საშუალებისა ქართულ სინამდვილეში მაინც არ იძლევა. თუმცა არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონი, სადაც განმარტებულია მხოლოდ მედიას მეშვეობით. ეს არის მასობრივი ინფორმაციის ბეჭდური და ელექტრონული საშუალება, ასევე ინტერნეტი. რაც შეეხება ზოგად წარმოდგენას, აი რასთან ასოცირდება ჩვენთან მასობრივი ინფორმაციის საშუალება. ასოცირდება ყველაფერთან, იმას, რისაც ინფორმაციის გავრცელება შეუძლია. შეიძლება იყოს ჟურნალები, გაზეთები, ერთჯერადი, მრავალჯერადი, პერიოდული გამოცემები, ასევე ტელე და კინოდოკუმენტალისტიკა, სააგენტოები და ძალიან ბევრი, მათ შორის მაუწყებელი. თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში ტექნოლოგიური და მაუწყებელი განსაკუთრებულია მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიფამაციისთვის განსხვავებული მნიშვნელობით იყენებენ მას. მაგრამ ჩვენ სინამდვილეში როგორც წესი, ზოგადად ფაქტები მნიშვნელობით იხმარება და ყველა შემონათვალი და ძალიან ბევრი ესეთი შემონათვალი, რომელსაც საზოგადოებამდე შეუძლია მიიტანოს ინფორმაცია. ეს არის მასობრივი ინფორმაციის საშუალება. ერთი სიტყვით ცელია იმ საშუალებათა ჩამონათვალი, რომლითაც შეიძლება გავრცელდეს ინფორმაცია, მათ შორის როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი. შესაბამისად, ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ მასობრივი ინფორმაციის საშუალებები გვეუბნებიან იმ საშუალებებს, რომელიც ახსენებს პიროვნებას და პიროვნების პატივის, ღირსების, საქმიანი რეპუტაციის, პირადი ცხოვრების საიდუმლოების შესახებ ინფორმაციებს, რომლებიც უარყოფით კონტექსტში წარმოადგენენ კონკრეტულ პიროვნებას. ეს შეიძლება იყოს სინამდვილესთან შეუსაბამო ინფორმაცია და ცილისამება, იმიტომ რომ ცილისამება გაცილებით უფრო მძიმე საზოგადოებრივი საშუალების შემცველია, ვიდრე სინამდვილესთან შეუსაბამო ინფორმაცია, დაცვის სხვადასხვა წესი არის გადათვალისწინებული. და შეიძლება იყოს შეურაცხყოფა. მე წინ დაწევი შეგვიძლია გითხრათ, რომ შეურაცხყოფა პრაქტიკულად ჩვენს რეალობაში როგორც წესი არ იყო და არ არის დაცული იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს იგი დაცული საერთოდ და როგორც არის ის დაცული მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში. ანუ ის ფაქტია, ცალკეულ შემთხვევაში მასობრივი ინფორმაციის საშუალებით ვრცელდება პიროვნების პატივის და ღირსების გამყოფი ინფორმაცია. და რა არის პატივი? პატივი ეს არის საზოგადოების მიერ პიროვნების მორალური და სოციალური თვისებების შეფასება. ღირსება რა არის? ამ თვისებების თვით შეფასება. ანუ როგორ ვაფასებ მე ჩემს სოციალურ მდგომარეობას და მორალურ თვისებებს საზოგადოებაში. ხოლო პატივი არის როგორ აღიქვამს ყველაფერ ამას საზოგადოება. ანუ პატივი გაცილებით ობიექტური ცნება ხო ასე ვთქვა, ვიდრე ღირსება, იმიტომ რომ ღირსებას როგორც წესი ადამიანი გაცილებით უფრო მომეტებულად წარმოაჩენს და ფიქრობს, რომ ის უფრო ღირსეულია, ვიდრე წარმოუდგენია საზოგადოებას და ასე შემდეგ. აი, რა ხდება? ცალკეულ შემთხვევაში ხდება ის, რომ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით, როდესაც ვრცელდება ასეთი ინფორმაციები, სახელგანთქმული ინფორმაციები, ამას ამართლებენ შემთხვევაში იმით, რომ ეს არის მოქმედებს, პირი მოქმედებს გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში. ვა, ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა რომის კონვენციის მე-11 პირველ პუნქტში მართლაც არის ამის შესახებ ერთები, რომ შეუძლია ადამიანს გამოხატვის თავისუფლება. რომ მათ შეუძლია მოიძიოს, მიიღოს, გაავრცელოს ინფორმაცია საჯარო ხელისუფლების ან საზღვრების გარეშე. ეს ასევე დაცულია გარკვეულწილად კონსტიტუციით, მაგრამ რას უშვებით იმას, რომ მე-17 დღეს მოქმედი რედაქციით პატივი და ღირსება არის ხელშეუვალი უფლება. ახალ კონსტიტუციაში ცოტა უცვლელობა, რათა მე-19 რომელიც კონსტიტუცია მოქმედება ახალი კონსტიტუციის რედაქცია 2018 წლიდან საბრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, იქ ხელშეუვალი უფლება დაგერებულია მხოლოდ ღირსება. მაგრამ ეს საქმეს არც არის ასეთ შემთხვევაში. საქმე ის არის, რომ დღევანდელი რედაქციით პატივი და ღირსების შელახვა რა მოტივითაც არ უნდა ხდებოდეს იგი. თუნდაც იმ მოტივით, რომ ასეც უნდა მიაწოდო ინფორმაცია. არ უნდა ხდებოდეს. ესე იგი შესაბამისად დღევანდლის წესში საკითხი, როგორ უნდა თან არსებობს ერთმანეთთან გამოხატვის თავისუფლება და პატივისა და ღირსების დაცვა. რადგან კონსტიტუციით დაცული
ხელშეუვალი უფლება. აი ამ პრობლემაზე ყველა ქვეყანა მუშაობდა. მათ შორის მუშაობს ჩვენი ქვეყანაც თავიდანვე, ხო? მაგრამ რაოდენ უსწავლო საუნდაროს და მე უსწავლოდ მეჩვენება დაიწყეს იგით, რომ პირველი რაც გაკეთდა ჩვენ სინამდვილეში ეს იყო სისტემის სამართლის კოდექსიდან 117 და 118 მოქმედი სამოგება. ეს იყო ცივილსამართლისთვის პასუხისმგებლობა და შეურაცხყოფისთვის. ანუ დეკრიმინალიზაცია მოხდა ამ ორი ნორმის. უფრო სწორი თუ ვიქნებით, ცივილსამართლის სრული დეკრიმინალიზაცია მოხდა, მაგრამ შეურაცხყოფისთვის ნაწილობრივი დეკრიმინალიზაცია. რას ნიშნავს? მაგალითად, მე და თქვენ ერთმანეთს შეურაცხყოფა რომ მივაყენოთ, ამისთვის არ პასუხისმგებლობა არ არსებობს. მაგრამ თუ სასამართლო პროცესის მონაწილე მიაყენებს პროცესის მონაწილეს, მაშინ იჯება შეურაცხყოფისთვის. ან სამხედრო მოსამსახურე ერთმანეთს მიაყენებს, ან ზემდგომს მიაყენებს, იჯება პასუხისმგებლობა არის. ანუ ნაწილისთვის გამოსაყენებელი ეს ნორმა, ნაწილისთვის გამოვიდა. ახლა საქმერაშია გაუცნობიერებო საზოგადოებას ეგონა რომ აი პრობლემას გადაწყვეტა მე-18 მოხდა სამოქალაქო კოდექსში. ვინაიდან იქ ამოიღეს სამოქალაქო კოდექსში 1997 წელს მედალურ სამოქალაქო კოდექსში მე-18 მოხდა არსებობს პირადი არაქონებრივი უფლებები და იქ ჩაიდო ვთქვათ დაცვის მექანიზმი. მაგრამ რა შემთხვევაში თუ ამ ინფორმაციის განავრცელებელი ვერ დაამტკიცებდა სინამდვილესთან მის შესაბამისობას. ახლა სინამდვილესთან მის შესაბამისობას ვერ დაამტკიცებდა, როცა ინფორმაცია არასწორი. ასე მიხარცნარია მონაჭორია, ხო? მაგრამ თუ ინფორმაცია სწორია, თუ ეს განეკუთვნება პირად საინფორმაციო კატეგორიას, მაშინ არ გაუჭირდა რეგულირებას ამის დადგენა. ესე იგი, შეურაცხყოფისთვის იმ ინფორმაციისთვის, რომლის აფიშირებაც მე არ სურს და რომელიც მე შეურაცხყოფს, ამისთვის დაცვის მექანიზმი არ არსებობს. იცით, აი? ახლა ზოგი მეტყვის, რომ მაშინ თუ არ იყოს სისტემის სამართალში იყოს, სამოქალაქოში არ იყოს, მაშინ იყოს ადმინისტრაციულ სამართალდამოუკიდებლობათა კოდექსში. იქაც არ იყო არანაირი. იყო ერთი მხოლოდ უფლება, რომელსაც მეტაკლებად გამოყენება შეიძლება ქონოდა. ეს იყო წვრილმანი ხუნიბრება, მაგრამ წვრილმანი ხუნიბრება მხოლოდ ზეპირი ფორმით იყო გამოხატული. ანუ თუ ჟესტიკულაციით, თუ წერილობითი დოკუმენტით მოხდებოდა პიროვნების შეურაცხყოფა, ამ შემთხვევაში სისტემის სამართლის პასუხისმგებლობა არ დგებოდა ქართულ სინამდვილეში. 2004 წლამდე. ამიტომაც ვამბობ, რომ ეს იყო გარკვეული უცნაურობა. ხო? უცნაურობა, იმიტომ რომ სოფლიო ძალიან ბევრ ქვეყანაში სხვაგვარად ხდებოდა ეს საკითხი. ბატონო თემურ, უფრო კონკრეტულად თუ შეგიძლიათ აგვიხსნათ, რას ნიშნავს ზემოთქმული და თუ იყო ასეთი შემთხვევა, ვის ინტერესებში შედიოდა ამგვარი კანონმდებლობის არსებობა? რომ საზოგადოებისთვის მიწოდება ხდებოდა ინფორმაციის იმდაბარად, რომ როდესაც ამოიღეს სისტემის სამართლის კოდექსიდან ცივილსამართლისა და შეურაცხყოფისათვის შესაბამისი ნორმები, რომ თითქოს ანალოგიური მდგომარეობა იყო სოფლიოს წამყვან სახელმწიფოებში. და რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო პრაქტიკა თითქოს ანალოგიურად იკლებოდა ამ საკითხს. ანუ შემწყნარებელი იყო იმ მიმართ, ვინც გაყოფდა პარტიის ღირსება, შეურაცხყოფას მიაყენებდა სხვას. ყველა შემთხვევაში. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს ასე არის, ამიტომაც უწოდეთ ამ უსწავლობას და თვითონ განსაკუთრებით რამოდენიმე შემთხვევებიდან გავიხსენო 2002 წელს საქართველოს ერთ-ერთ კუთხეში გავრცელდა წერილობითი სახით პატარა ბროშურა. აი ამ ბროშურაში ქვეყნის იმდროინდელი პრეზიდენტი მოხსენიებული იყო ძალიან ისეთი ეპიტეტებით, რომელიც შეურაცხყოფდა პიროვნებას, კონკრეტულად პრეზიდენტს. და როგორც კაცს ყველაფერს თავიდანვე მოხსენიებული იყო ცისფერმელად და სხვა. ასეთ შემთხვევაში მე დავინტერესდი, რამდენად შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტს და შესაბამისად საქართველოს მოქალაქეს დაეცვა თავისი ხელყოფილი პატივი და ღირსება. აღმოჩნდა, რომ აი რაც მე თქვენ მოგახსენეთ, არ არსებობდა სამართლებრივი ნორმა არც სისტემის სამართალში, არც სამოქალაქო სამართალში, არც ზოგადად ადმინისტრაციულ სამართალდამოუკიდებლობათა კოდექსში, რომლითაც მას შეიძლება დაეცვა. შესაბამისად, ის რომ სამოქალაქო კოდექსში არსებული ჩანაწერი იმასთან დაკავშირებით თუ ვერ დაამტკიცებს სინამდვილესთან მის შესაბამისობას, რა უნდა იმტკიცებინა პრეზიდენტს, ცისფერმელა არ იყო თუ მოწინააღმდეგესთვის უნდა მივემართა ანალოგიური კითხვა. აი ესეთ აბსურდულ მდგომარეობამდე მივდიოდით. და როცა შევისწავლეთ ჩვენ სოფლიოში ამ არსებული მდგომარეობა 2002 წელს დეკემბერში მე ამის შესახებ საგაზეთო სტატიას გამოვაქვეყნე, რეალურად დაცულია თუ არა საქართველოს მოქალაქეთა პატივი და ღირსება საქმიანი რეპუტაცია. მე დაიბეჭდა ჟურნალ სამართალში 2003 წელს და ძალიან ბევრ ნაშრომში, რომელსაც მე ვაქვეყნებდი 2004 წელს სპეციალური ნაშრომი მიუძღვენია მას პატივის ღირსების საქმიანი რეპუტაციის დაცვა საზღვარგარეთის ქვეყნებში მონოგრაფიის. აი თვითონ განსაჯეთ რა მდგომარეობა იყო ამ შემთხვევაში სოფლიოს წამყვან სახელმწიფოებში. გერმანიის
ფედერაციული რესპუბლიკა დემოკრატიული სტანდარტების ქვეყანა არ არის, ჩვენ ამას ვერ ვიტყვით. ახლა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსში შეურაცხყოფას, როგორც დანაშაულს დაყრდნილი აქვს 10 პარაგრაფი. ანუ ჩვენ ვუყურებთ 10 მუხლი. ხოლო დაჟადია რა სახის დანაშაულებია, ნახოთ. პრეზიდენტის შეურაცხყოფა, რომელიც ითვალისწინებს 3 თვიდან 5 წლამდე თავისუფლების საკითხს. ვისაც აინტერესებს ნახოს პარაგრაფი 90. სახელმწიფოსა და მისი სიმბოლოების შეურაცხყოფა. ეს არის პარაგრაფი 90a. რელიგიური საზოგადოების წესისა და აღსანობლობის შეურაცხყოფა. ურთიერთშეურაცხყოფა, შეურაცხყოფა ჩვეულებრივი. ესე იგი 10 ნორმა. ახლა დავხედოთ რა ხდება ცივილსამებრასთან დაკავშირებით. ცივილსამებრას როგორც დანაშაულს დაყრდნილი აქვს 3 პარაგრაფი. ანუ დაჟადია გერმანიაში ჩვეულებრივი შეურაცხყოფა, ცივილსამებრას ელაპარაკია. წინასწარი განზრახული ცივილსამებრა. ჩვეულებრივი ცივილსამებრა და პოლიტიკურ მოღვაწეთა ცივილსამებრა. მიმართ ჩადენილი ცივილსამებრა. ანუ რეალურად არ დაუტოვებიათ სფერო, სადაც ცივილსამებრისთვის არ შეიძლება და შეურაცხყოფისთვის არ შეიძლება დაისვას სისამართლეები პასუხობრივი საკითხი. იქნებ გერმანია დამონადესია თვალსას. ნახოთ ჰოლანდია, დემოკრატიული სახელმწიფო და მეთანხმები თამაში. იქ დაჟადია როგორც ზეპირი, ისე წერილობითი დეფამიცია, ცივილსამებრა, მუხლები პირველად 266 მუხლია ჰოლანდიის სისხლის სამართლის კოდექსი. ნახოთ შვედეთი, სადაც დღემდე მოქმედი 1776 წელს მიღებული პრესის თავისუფლების შესახებ აქტი. იქ ჟესტიკულაციით მოქმედებით მიღებული შეურაცხყოფა ცივილსამებრა დაჟადია. რაც ყველაზე მთავარია, შვეიცარიაში ნახოთ. შვეიცარიაში ანალოგიური მდგომარეობა მუხლი 177. ანალოგიური მდგომარეობა პოლონეთში 212-214 მუხლი ერთ ცივილსამებრას ეხება მეორე შეურაცხყოფას. ბულგარეთში 126 მუხლი. შორეულ აღმოსავლეთში, ჩინეთში, იაპონიაში არაფერს მოაყო ბრუსელზე, სადაც 129-130 მუხლებია და იქ გამოკვეთილია მასობრივი ინფორმაციის საშუალებები თუ გრძელდება, ეს არის დამამჯერებელი გარემოება. ანუ ძიუფრო მომეტებული პასუხისმგებლობის ფაქტორიდან გამომდინარე, საჟელიც გაცილებით მეტია ვთქვათ მასობრივი ინფორმაციის საშუალებით გავრცელების და ასე შემდეგ. აი ასეთი სურათია რეალურად და ასეთ შემთხვევაში იმის თქმა, რომ ჩვენ ამოვიღეთ სისამართლის კოდექსიდან და ეს საამაყო მოქმედებად მეგვაჩნია, მე ვთქვათ ვერ გავიხარ. ბატონო თემური, რა მდგომარეობა ამ მხრივ ჩვენს უმთავრეს სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებული შტატები, ისე როგორც ინგლისი მოგესალმებით, საერთო სამართლის ქვეყანა, განსხვავებული ტრადიციებია, განსხვავებული სამართალია, მაგრამ მათ შექმნეს სამართლის ისეთი არაჩვეულებრივი სისტემა, განსაკუთრებით ინგლისებმა საუბარი, სადაც ადამიანს არ გაუჩნდება სურვილი, რომ წავიდეს და მოითხოვოს სისამართლებრივი წესით პიროვნების დასჯა ცივილსამებრისა და შეურაცხყოფის. ანალოგიური მდგომარეობა საფრანგეთში. ინგლისში უფრო კონსერვატორული შეხედულება აქვს. საკმარისია ვთქვათ იმისთვის, რომ სიმბოლურად ერთი შინით გადაიყვანოს პიროვნება და დადასტურდეს ფაქტი, რომ ის მიმართ შეურაცხყოფას ცივილსამებრას აქვს ადგილი. სხვა შემთხვევაში სისამართლებრივი წესი დასჯას ისინი პიროვნებისას არ ითხოვენ, მაგრამ მე შევისწავლე თავი ისტორია და 1990-91 წლებში აღმოაჩინე ორი საქმე, რომელიც დაიწყო სისამართლებრივი დევნა კონკრეტული პირის მიმართ, საბოლოოდ იგი სასამართლომდე არ მისულა, იმიტომ რომ ხარები შეიქმნა. მაგრამ ფაქტი იმისა, რომ სისამართლებრივი წესი დაჟადია დიფამიცია, ეს დადასტურდა. ყველა შეხედა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან საინტერესოა, რომ დიფამიციისთვის და შეურაცხყოფისთვის დიფამიციას ისინი უკავშირებენ ცივილსამებრასა და შეურაცხყოფისთვის, სამოქალაქო სამართალს წარმოების წესით იმდენადაა დაცული, ასევე არ გაუჩნდება სურვილი ადამიანს, რომ მოითხოვოს სისხლის სამართლებრივ სფეროში გადაჭრა და კონკრეტული პიროვნების პასუხებაში მიცემა თვალსაზრისით. რატომ? იქ რა კონტექსტში გამოიყენებ კონკრეტულ სიტყვებს, ამაზეა დამოკიდებული. აი სხვადასხვა კონტექსტში სიტყვის გამოყენება, მაგალითად ბლიქნელი, ფრიდი, ჩამშვები, მეძავი, ფაშისტი შეიძლება გამოყენებული იქნეს თქვათ იმ მექანიზმა, რომელსაც პიროვნებამ თქვას, რომ მისი პატივი და ღირსება შეილახა და დააყენოს სამოქალაქო სამართალს წარმოების წესით კონკრეტული პირის პასუხობრივი საკითხი. პასუხისმგებლობა როგორია? მაგალითისთვის, ერთ შემთხვევაში ფეხბურთის მწვრთნელზე მასობრივი ინფორმაციის საშუალებით დაიბეჭდა სტატია, სადაც იყო ნათქვამი, რომ მწვრთნელმა თამაში ჩააწყო. სიტყვა ჩააწყო, იმდენად აღშფოთებელი აღმოჩნდა და პატივისადმისები შემოახავი. ვთქვათ, იმ წვდენისთვის, რომ ის სასამართლოში სწავლიდა და თუ არ ვწდები, მინდა ზუსტად 460,000 ამერიკული დოლარი მოითხოვა კომპენსაცია. ხოლო მეორე შემთხვევაში კიდევ უფრო შტამბესტავით ციფრი მოითხოვა პროკურორმა, დაბეჭდებული პროკურორი სასწრის ამოღების უფლება არ აქვს, საბოლოო შემთხვევაში ჩვენ სინამდვილეში.
სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ მას საქმე მიაჩუმათა, ესე იგი საქმე არ გამოიწვია ობიექტურად დასასრულამდე არ მიიყვანა, რამდენი 34 მილიონი ამერიკული დოლარი მოითხოვა. თავისი შელახული პატევის და ღირსების საკომპენსაციოდ. ახლა მინდა ერთი რამე ვცოდეთ. ჟურნალისტებისთვის გასაკონტრაქტო ამბობ ძალიან ხშირად გითხოვს. აი ჟურნალისტი და თქვენი მოფები კანონმდებლობა აძლევს საშუალებას, რომ ჟურნალისტმა არ დაასახელოს წყარო, საიდან მიიღო ინფორმაცია, ხო? ამერიკის შეერთებულ შტატებში არ იცავს კანონი ჟურნალისტს. იმ შემთხვევაში თუ მას სხვა საშუალება, ალტერნატიული საშუალება არ გააჩნია, რომ ვთქვათ, დადგინდეს შესაბამისი სასამართლო პირდაპირ აუგებულებს და საკონსტიტუციო სასამართლო მიიჩნია, რომ ეს კონსტიტუციური. რაში უზენაესმა სასამართლომ მიიჩნია, რომ ეს კონსტიტუციური. რომ თუ ვერ ასახელებ, მაშინ კეთილმიებდა და გათქვი წყარო დაასახელების პიროვნება და მას ამ შემთხვევაში პროფესიული საიდუმლოების შესახებ ნორმა არ მოქმედებს მის მიმართ. ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში გარდა იმისა, რომ სამოქალაქო სამართალ წარმოების წესი ხდება დაცვა, თუ შეურაცხყოფა და ცივისანა და გადაცდება დასაშვებს ზღვარს, ეს უკვე სასამართლოს შესაძლებელი საკითხია. ამ შემთხვევაში შეუძლია პიროვნება მიმართოს სასამართლოს ორგანოებს და მოითხოვოს სასამართლოს საქმის დაწყება და ერთი მაგალითი მაქვს მოყვანილი. ახლა მე როცა ვსაუბრობ, მაგალითები ვსაუბრობ, ერთი შემთხვევა იყო ასეთი, როდესაც ქუთაისში გადადიოდა მოქალაქე, იმ ადგილას სადაც გადასვლა შეიძლებოდა, პოლიციამ მას გააჩერა და მოუწოდა დაეცვა კანონი, ამაზე აღშფოთებულმა მოქალაქემ მას უწოდა სიტყვა ფაშისტი. ეს საკმარისი გახდა იმისთვის, რომ შეურაცხყოფად ეძღვნა თავი პოლიციას, მიემართა გამოძიებისთვის, დაიწყო გამოძიება, დააპატიმრეს, მიუსაჯეს 5 წელი და ამან მოიარა აპელაციურ სასამართლომ და საკასაციო სასამართლომ გადაში დატოვა იგი. და ახსნა რითი, რომ სიტყვის თავისუფლება არ აძლევს პირს უფლებას, გამოიყენოს ისეთი გამონათქვამები, რომლებიც უმართლებლად ხელყოფენ სხვათა რეპუტაციას. შემდეგ დავაკმაყოფილეთ თქვენ. ბატონო თემურ, დღეს მოქმედი ქართული კანონმდებლობა როგორ არეგულირებს მასობრივი ინფორმაციის საშუალებით, ანუ ცნობებით ხელყოფილი პატივის ღირსების საქმიანი რეპუტაციის ან პირადი ცხოვრების დაცვის საკითხს. ახლა, როდესაც ვამბობთ დაცვასებს ვსაუბრობთ, უწევს ყოვლისა ჩვენ გადავიცანოთ სამოქალაქო კოდექსის 18 პლუს მეორე ნაწილი. სადაც წერია, რომ პირს სასამართლოს მეშვეობით კანონდარგებული წესით შეუძლია დაისვას საკუთარი ხელყოფილი პატივი ღირსება საქმიანი რეპუტაცია, პირადი საიდუმლოება ხელყოფისა. კანონი დადგენილი წესით. კანონი დადგენილი ერთი წესი იყო 2004 წლამდე. ეს იყო სამოქალაქო კოდექსი და სამოქალაქო კოდექსში იყო ჩანაწერი, რომ შესაძლოა ჩვენ ვისაუბროთ. თუ გამავრცელებელი ვერ დაადასტურებდა სენადულიასთან შესაბამისობას, ამ შემთხვევაში მას ეკისრებოდა პასუხი. მაგრამ 2004 წლის შემდეგ მან ბლანკეტური ნორმის დანიშნულება შეიძინა, ასე იგი საჭირო გახდა სხვა საკანონმდებლო აქტების მოყოლება ამ თვალსაზრისით. სხვა საკანონმდებლო აქტი ამ შემთხვევაში მეფხედველობაში მაქვს სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონი, რომელიც 2004 წელს იქნა მიღებული, მაუწყებლის შესახებ კანონი, რომელიც მიღებული იქნა იმავე წელს და პრაქტიკულად ძალიან თანხმდებრა შეაჩერეს ერთმანეთთან. ახლა კანონი დადგენილი წესი როცა ვსაუბრობთ, მაინც უბრუნდები ამ თემას. სამოქალაქო კოდექსის 18 მუხლი იძლევა ეს შესაბამისი ნაწილები ხელყოფილი პატივის და ღირსების დაცვის საშუალებას. მაგალითად, მასობრივი ინფორმაციის საშუალებით, როცა გამოქვეყნდება სინამდვილესთან შეუსამართლო ინფორმაცია, ესე იგი, უარყოფას უნდა გამოქვეყნდეს ინფორმაციის სიმართლის საშუალებაში. როდესაც ამავე დროს პიროვნებას აქვს უფლება მოითხოვოს საპასუხო ინფორმაციის გამოქვეყნება. თუ გამოქვეყნდება გამოსახულება მისი ნეგატივის გარეშე და კანონდარგებული გარემოების გარეშე, ახლა გამოსახულება, ახლა დღეს მე თქვენ გამოსახულება ჩვენ რო გამოვაქვეყნოთ, თქვენ ამისთვის პასუხობრივად ადაგეკისრებათ, იმიტომ რომ საჯარო ფუნქციას ვასრულებთ. მე ამ შემთხვევაში ჩემს ნახავით ვხდა. ასევე თუ პიროვნება ძებნილია, თქვათ მისი აღიარება თუ მოხდა დაჯილდოების ცერემონიალზე, ასე შემთხვევაში თქვათ მას არ შეგეხებიან ისე გამოვაქვეყნებათ ის ფოტოსურათს, მაგრამ სხვა შემთხვევაში მისი გამოსახულების გავცლების უფლებაც არ აქვს და ეს დაშერდა, ხო? და ყველაფერი ამას აგვირგვინებს სამოქალაქო კოდექსის 18 მუხლის მეექვსე ნაწილი, სადაც წერია, რომ ხელყოფა ბრალის გარეშე ემსახურებს დაცვას, მაგრამ თუ ბრალიურ ხელყოფას აქვს ადგილი, ამ შემთხვევაში პირს აქვს მოითხოვოს როგორც გონებრივი ზიანის, ასევე მორალური ზიანის ფულადი ანაზღაურება. ახლა რა შეიძლება გავაგზავნოთ ეს თემა? სხვა კანონდარგების საშუალება. კანონდარგების საშუალება არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონი, როგორც აღნიშნეთ 2020 წელს იქნა მიღებული. ეს კანონი შეიძლება თქვას დაგვიანებული უკვე ჩავი რევოლუციის შემდეგ ახლა ხოხში, მაგრამ თუ ვარმა ჩაწვდები
წარკვეული ლაბირინთების წინააღმდეგობების მიუხედავად მეტნაკლებად იძლევა მაინც ხელყოფილი პირადი არაქონებული უფლებების, მათ შორის პატივის ღირსების შეურაცხყოფის შემთხვევაში ხელყოფილი პატივის ღირსების დაცვის შესაძლებლობას. მაგრამ განსხვავება მათ შორის არის. ახლა თუ განსხვავებაც გაინტერესებს, უნდა გეტყვით, დაცვის სხვადასხვა საშუალებები ამ შემთხვევაში გამოსაგანებელი. მე მუქით როცა ხდება დაცვა, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი სარჩელით მიმართავს პიროვნება სასამართლოს და ხანდაზმულობის ვადა ამ შემთხვევაში არ მოხერხებს. ანუ აქ გამოიყენება 121 მუხტის ჩანაწერი სამოქალაქო კოდექსში, სადაც წერია, რომ პირად არაქონებულ უფლებებზე თუ კანონის პარამეტრი არ გათვალისწინებული, არ მოხერხებს ხანდაზმულობის ვადა. ანუ უვადოდ შეგიძლია თქვენ მიმართოთ სასამართლოს. მაგრამ მეორე შემთხვევაში, სადაც არის სიტყვის და გამხატვის თავისუფლების შესახებ კანონი, იქ საუბარია ცილისამებით ხელყოფილ პირად არაქონებულ უფლებებზე. ცილისამება თავისთავად ცხადია ნიშნავს სინამდვილეს და შეუსაბამო ინფორმაციას, მაგრამ უფრო მომეტებულ ხარისხში. კერძოდ რა, ცილისამება განმარტებულია სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების როგორც არსებითად, ესე იგი, სინამდვილეს და შეუსაბამო ინფორმაცია, რომელიც ზიანს აყენებს და სახელგანტეხია. და ეს არის განცხადება. განცხადება რას ნიშნავს? განცხადება ნიშნავს, თუ ინფორმაცია საჯაროდაა გავრცელებული ან გადაცემულია მესამე პირისათვის. ანუ ის რაც მასობრივი ინფორმაციის საშუალებით გადაიცა, ან თქვა გავრცელდა პორტალში, ან გავრცელდა სხვა თავშეყრის ადგილზე, ან თუ პიროვნებას მესამე პირს შეატყობინეს ამის შესახებ. მაგრამ თუ შეატყობინეს იმ პირს, ვისაც ეს ეხება, ამ შემთხვევაში ეს არ ხდება, ამ კანონის არ ხდება ამ ურთიერთობის მოსწესრიგება. ვინაიდან შეიძლება ჩაითვალოს პირისთვის შეურაცხყოფა, შეიძლება ჩაითვალოს სხვა უხამსობა და ასე შემდეგ. მაგრამ აქ შინაარსობრივი რეგულირებაზეა საუბარი. არა იმაზე, რომ თქვენ ჟურნალისტებმა ფაქტები უნდა დამალოთ და ფაქტები არ უნდა გადმოსცეთ საზოგადოებას არ უნდა მიაწოდოთ. უნდა მიაწოდოთ, მაგრამ არ უნდა მიაწოდოთ მტკიცებულებით ფორმაში. ეს უნდა იყოს სუბიექტური შეფასებითი ხასიათი მჭებული. მაგალითად, ნუ იტყვის ჟურნალისტი იმას, რომ კონკრეტულ პირს მოიხსენიებს ფურდა. მას შეუძლია თქვას, ფურდობის ადგილზე აღმოჩნდა ესე და ეს. საგამოწმო ორგანოები დღეს ადგენენ საკითხს, ხომ არ მონაწილეობდა, ხომ არ იყო ამ ფურდობის ჩატენაში მონაწილე ეს კონკრეტული პირი. აზრი მგონი საზოგადოებისთვის მიწოდებული იქნება, რომ ფურდობას უნდა აკვირდი, ფურდობის ადგილზე იყო კონკრეტული პირი, მაგრამ აქ არ იქნება საუბარი იმაზე, რომ მან ფურდობა ჩაიგდო, იმიტომ რომ დანაშაულის დაბრალების უფლება არავის არ აქვს, მოქმედებს უდანაშაულობის პრეზუმპცია, რომლის თანახმად პიროვნება იქნება უდანაშაულო თუ მანამ არ დამტკიცება მისი დანაშაული კანონით დადასტურებული განაჩენი. ხო? აი ასეთ შემთხვევაში ახლა კიდევ დაცვის რა მექანიზმია, საინტერესოა ძალიან. აქ არ მოქმედებს ხანდაზმულობის განსაკუთრებული ვადა მოქმედებს. სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონით ხდება დაცვა, შეურაცხყოფა, ცილისამების. საქმეშია თუმცა ეს ინფორმაცია გამოქვეყნდა და ინფორმაცია ცნობილი გახდა იქიდან 100 დღის განმავლობაში. შეგვიძლია მიმართოს. მეორეც, ყველაზე მთავარი გასაგებია ალბათ, რაც არის და რატომღაც ჩემთვის გაუგებარი ასე. თუ ცილისამებით გაავრცელა პატივის და ღირსების ხელმყოფი ინფორმაცია და ეს დადასტურდა, პირს ვინც ეს ინფორმაცია გაავრცელა, ცილისამებით ინფორმაცია გაავრცელა, მას არ შეიძლება დაიკისროს ბოდიშის მოხდა. ანალოგიური ჩანაწერი სამოქალაქო კოდექსის 12-ში არ არის. ანუ თუ ინფორმაცია სინამდვილესთან შეუსაბამოა და ჩვეულებრივი სარჩელით ითხოვთ, შეგიძლია თქო ბოდიშის მოხდა. მაგრამ თუ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონით მაშინ შეურაცხყოფის დროს და ეს ჩანაწერი მხოლოდ და მხოლოდ ცილისამების შემთხვევაში გაკეთებულია ჩანაწერი. ახლა, როდესაც სასამართლოში ეგრე განსხვავებული წესი რა არის? განსხვავებული არის, რომ სასამართლოში დავის საგანივე იქნება რა? სიტყვა გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონის თანახმად. თუ ინფორმაცია ეხება ადმინისტრაციულ ორგანოს, რადგან საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, პირთან განსაზღვრულ ჯგუფს, თუ მოსარჩენე სათანადოდ არ არის იდენტიფიცირებული. ახლა, თუ ითვლება, რომ კონკრეტულ საწარმოში, შეზღუდული მასშტაბების საწარმოში, ვინც კი მუშაობს, ყველა არა ტრადიციული ორიენტაციის, ამ შემთხვევაში გასაგებია, ყველა იდენტიფიცირებულია, მაგრამ უმეტესობა ასეთია, ამ შემთხვევაში სათანადოდ არ არის იდენტიფიცირებული და კონკრეტულად არ ეძლევა შესაძლებლობა, რომ მიმართოს ამ შემთხვევაში ხელყოფილი პატივის და ღირსების დასაცავად სასამართლოს. შემდეგი უნდა მიექცეს, რომ დაცული სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონი იცავს სასამართლო და პოლიტიკურ სიტყვის თავისუფლებას. ანუ სასამართლოში, წინა სასამართლოს ლომა იქნება თუ თავარი ლომა, იქ პიროვნება რომ ჩვენებას მიცემს, შეიძლება ის სისამართლო იყოს, მაგრამ ეს ვერ გახდება აი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონით დაცულ სიკეთე. ხოლო ასე ადვოკატთან დაკავშირებითაც
ადვოკატი ხომ იცავს პიროვნებას, ეს საინტერესო შემთხვევაა ადამიანის უფლებათა სასამართლოში ნიკოლა ფინეთის წინააღმდეგ საქმეზე, სადაც გამოდიოდა იცავდა თავის ადვოკატს და ამტკიცებდა თავის დაცვის ქვეშ პიროვნების შესახებ, რომ ეს უდანაშაულოა და პროკურორმა მანიპულაცია გააკეთა. ჩემი დაცვის ქვეშ მოწმე იყო და ბრალდებული ნახადაო და ის ვინც ბრალდებული იყო მოწმე დაცია. ესეთ აი ასეთი ფაბულის ტექსტით წარსდგა სასამართლოს წინაშე ეს ადვოკატი პროკურორმა არცაც ხელა და მის წინააღმდეგ დაიწყო დიფამაციისთვის სასამართლობრივი დევნა. გაამწვანეს ეს კაცი, ნუ მისცეს დამშრალობა რა გამდენი, მაგრამ ყველა ინსტანცია რომ მოიარა და ყველგან იგივე დატოვეს ძალაში ეს გადაწყვეტილება, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს თქვა, რომ ნიკოლა ამ შემთხვევაში მოქმედებდა სწორედ სასამართლო სიტყვის თავისუფლების ფარგლებში. მას პიროვნული თავდასხმა პროკურორზე არ გაუკეთებია. მან შეაფასა მხოლოდ პროკურორის საქმეების თვისებები. ის რაც მას მიეჭდა და დაცვის მექანიზმი და საშუალება იყო მისთვის ამ შემთხვევაში. აი ეს არის ძალიან საინტერესო. კიდევ რა შეიძლება იყოს თქვათ პოლიტიკურ დებატებზე როცა ვსაუბრობ ჩვენ. ახლა ჯერეთი მინდა გითხრათ რომ პარლამენტის წევრები არ შეიძლება თქვათ მიმართი პარლამენტის წევრების, ასევე ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს წევრები, საკრებულოების წევრთა მიმართ, აი ესეთ დევნა სივრცე და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონის გამოყენებით არ ხდება დაცვა. მაგრამ და რატომ პოლიტიკოსი ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება მოექცეს სხვა მოწინააღმდეგე პოლიტიკოსის გავლენის ქვეშ, ხო? პროვოკაციის ქვეშ. ასეთ შემთხვევაში კანონი არ უგზავნოს მას, რომ თქვათ გამოიყენოს ძალიან მწვავე სიტყვები, მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ცილისამებისთვის არ შეიძლება მისთვის პასუხისმგებლობის საკისრება, თორემ 18 მუხლი თუ სინამდვილესთან შეუსაბამო ინფორმაციას გაავრცელებს, რა თქმა უნდა, მას მოუწევს ამ ინფორმაციის უარყოფა, ისე როგორც ადგილობრივი წესია და თუ პარალელურ მოქმედებას ექნა ადგილი ამ შემთხვევაში სათანადო ფულადი ანაზაურების ან კომპენსაციის მიცემა კონკრეტული პირისთვის. ბუნებრივად იბადება კითხვა, რომ ვის ევალებს გამოქვეყნებული ფაქტების უარყოფა. ახლა გამოქვეყნებული მასმედიის მესაკუთრეს. პირდაპირ წერია, როცა საუბარია ცილისამებით გავრცელებულ ხელმყოფელ პატივისცემაზე. მაგრამ ცალკეულ შემთხვევაში მესაკუთრეს ჟურნალისტსაც, ავტორსაც და რომ მხოლოდ ავტორს არამედ ის ტექნიკურად უზრუნველყო მისი გავრცელება, რა თქმა უნდა, თუ იგი აშკარად უჭერს ხალხს მის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას. ახლა როგორც მინდა თუ თქვა, გამოდის ჟურნალისტი, კითხულობს მისტერს, მაგრამ პედაგოგიას აკეთებს და ამბობს, პედაგოგი არ მომწონს, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვიყენა და ამბობს, რომ რა სხვა მართალია. ესე იგი, მან ხარ დაუჭირა, ხო? და ასეთ შემთხვევაში მე გითხარით ერთ შემთხვევა, რომ ძალადობის მოწოდებული, ესე იგი, მოწოდებლად ჩაითვალა მედიის მესაკუთრე ამ შემთხვევაში მან სტატია გამოაქვეყნა, სადაც მოწოდებას ძალადობისკენ ჰქონდა ადგილი. და ვერ იმართლა თავი იმით, რომ მე განსხვავებული პოზიცია მქონდა. თუ განსხვავებული პოზიცია ჰქონდა ჟურნალისტს, მაშინ ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში სხვა შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო აღნიშნავს, ჟურნალისტი იყო გონიერებაო. რომ აი ესეთ კაცრი ტექსტის მიმართვა კითხვა დაეწყო, მაგრამ თქვენ რომ ამას ამბობთ, ეს არ დასტურდება საქმის და როგორია თქვენი პოზიცია, რითია საკუთარ თანას. ესე იგი დაემიჯნა რესპონდენტის ინფორმაციას ჟურნალისტი და ამ შემთხვევაში ჩაითვალა, რომ ამგვარად გარიყო ჟურნალისტისა და მასმედიის ხელმძღვანელის პასუხისმგებლობა. კანონი თუ განასხვავებს კერძო პირის და საჯარო პირის ცილის წამებას და განასხვავებს ცილის წამების შემთხვევაში, ნუ ახლა მოგესალმებათ, რომ საჯარო პირები განსაკუთრებულად ექვემდებარებიან წრეს ფილტრს საზოგადოების მხრიდან. იმიტომ რომ საჯარო მოხელეები ქმნიან სახეს სახელმწიფოსი და რაც მთავარია მათ ხშირ შემთხვევაში ანდობენ ისეთ საქმეებს გადასაწყვეტად, რომელზეც ბევრადაა დამოკიდებული არა მხოლოდ კონკრეტული ადამიანის, არამედ კონკრეტული დაარგისა ქვეყნის ბედიც კი. და როგორც წესი, კრიტიკის, დასაშვები კრიტიკის ვარი პოლიტიკოსებისა და სახელმწიფო საჯარო მოხელეების მიმართ გაცილებით ფართია, ვიდრე თქვათ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანის. მაგრამ სანამ ამ კითხვაზე პასუხს გაგცემდეთ, ერთი რამ მინდა გითხრა, ეს ისე არ უნდა იქნეს გაგებული, რომ რასაც გინდა იმას იტყვი საჯარო მოხელის მიმართ. საჯარო მოხელის მიმართ არ უნდა ვამბობდეთ, იმიტომ რომ საჯარო მოხელე ეს ის მოხელეა, რომელსაც უნდა გქონდეს შრომის შესაბამისი პირობები.
და მის სახელობა შეიძლება ექვემდებარებოდეს მკაცრ კრიტიკას, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მუხამსი და მორალურად კონკრეტულად პიროვნებაზე თავდასხმა და მისი მოქმედების ესე ამორალურად შემხასებები. თუ არ ისახულებს ამ შემთხვევაში, ხო? შეიძლება თქვა, გაუმძიმებელმა ვადა დაარღვია. ხო, შეიძლება თქვა. ხომ არ არის ეს იმის მიზეზი, რომ მან მიზარმაცა დაუშვათ ეშუღოთ, მაგრამ თუ ასე კატეგორიული ტონი დავწერთ, რომ მან მიზარმაცა არაფერი გააკეთა, ამ შემთხვევაში შეიძლება მის საქმე რეპუტაციაზე კი არა, პიროვნებაზე თავდასხმა, ხო? აქედან გამომდინარე, განსხვავებულად წეს ამ საკითხს, მაგრამ დაცვის გარეშე არ ტოვებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო და მაგალითი შემიძლია გითხრათ ასეთ რამოდენიმე მაგალითი. მასშტაბებთან პროკავშირების თავმჯდომარე რუმინეთში. ქურდობა მოხდა სასწავლო დაწესებულებაში და სამ მასშტაბებს დადო ბრალი, რომ ქურდები უწოდა. ხო, ქურდები რომ უწოდა, ამ დროს გამოძიება ჯერ ჩატარებული არ არის და გამოძიების მასალები და სასამართლოს განაჩენი არ არის დადგენილი. და საბოლოოდ არც დადგენილი. ასეთ შემთხვევაში სასამართლომ ჩაწერა, რომ თავმჯდომარეობის მიუხედავად, პროკავშირების თავმჯდომარეს ევალებოდაო, რომ სიტყვები შეერჩია და არ ყოფილიყო ასეთი მკაცრი ადამიანების მიმართ დაეშვა უდანაშაულობის პრეზუმცია. მაგრამ იყო სხვა შემთხვევა, ახლა ჟურნალისტებისაც არ გულდადას ვიტყვი, როდესაც ჟურნალისტმა უწოდა იდიოტი რესპონდენტს და ამის გამო ადამიანის უფლებათა სასამართლომ თქვა, რომ ეს იყო საპასუხო რეაქცია. მის მოქმედებაზე და არ ჩათვალა იმ მეათე მუხლის დარღვევით. ესეც არის რა, რაჩია როგორ სიტუაციაში ჟურნალისტი რამდენად ეყოფა გონიერება, გამეორებით სიტყვას, რომელიც ერთ-ერთ დაწყვეტილებაშია, გაემიჯნება ამ სიტუაციებს და შეასრულებს თავის მოვალეობას. ის ვალდებულია ობიექტური ინფორმაცია მიაწოდოს. სუბიექტურ შეფასებით ხასიათი მშენებლობები დაუწოს, მაგრამ ნუ იქნება ეს მტკიცებით ხასიათი. როგორც კი მტკიცებით ხასიათის იქნება, ერთ ჩვენს მეგობრებს წინს აი თქვა გამოდის ვიღაცებიც არის ერთი დავა სასამართლოში შეგნებულად ამ დავასახელებ გამოდის ამბობს უცხოეთიდან რაღაც კონკრეტული პიროვნება რაღაცას ვიღაცაზე და აქტიური ჟურნალისტი უმტკიცებს რომ კი ეს ასეა ამის შეფასებელი ვერც ჟურნალისტი იქნება და ვერც გაუმძიები იქნება მხოლოდ სასამართლო რომელმაც უნდა დაადგინოს დანაშაულის ფაქტის არსებობა და შეეხება ამ შეკითხვას აგებს თუ არა რა თქმა უნდა კერძო პირთან მიმართებაში საკმარისია რომ დამტკიცდეს რომ გავრცელებული ინფორმაცია არის არსებითაც მცდარი და ზიანის მიმყენებელი. საკმარისია რომ ცივსანებისთვის ფიზიკურმა პირმა მიმართოს სასამართლოს. მაგრამ რაც შეეხება საჯარო პირს, საჯაროა არსებითაც დაგინოს, ზიანი მიაყენოს, მაგრამ წინასწარ უნდა იყოს ცნობილი ამ ფაქტის, რომ ეს ფაქტი სინამდვილეს არ შეესაბამება, ჟურნალისტმა და რაც ყველაზე მთავარია, ამ უხეში გაუთხილებლობა უნდა გამოიჩინოს ამ ფაქტის დადგენისმა. ესე იგი, რეალურად რომ წაიკითხა, ჩაეხედა, საკუთარი გამოძიება ჩაეტარებინა, ხო? ეს ჟურნალისტურ გამოძიებაზე თავს უკრავდა ვამბობთ. ესე იგი, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს კრიტერიუმებიდან ერთ-ერთი აღსანიშნავი. მნიშვნელოვანია, რომ საკუთარი ჟურნალისტური გამოძიება უნდა ჩაატაროს და დააგინოს ფაქტის არსებობა. მაგრამ რა შემთხვევაში არის საჭიროება ჟურნალისტების გაკეთება? იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე ჟურნალისტი ეყნობა ოფიციალურ ანგარიშს. ან როდესაც ინფორმაცია უკვე იყო გასაჯაროებული და გადაცემული ტელევიზიით და ამის ხელახლა გადამოწმების აუცილებლად არ არის. მაგრამ ყველა შემთხვევაში ბოროტი განზრახვით, ავი განზრახვით, პიროვნულად თავდასხმის ბიზნესი ჟურნალისტი არ უნდა მოქმედებდეს. სხვა შემთხვევაში სახელმწიფო, საჯარო მოხელეები, კგბ-ს უნდა მოიგებინოს. არა მხოლოდ ინფორმაციას, რომელსაც ყველა იზიარებს ან გუგლდან ასე გადაწყვეტებაში არის შესახებაც ამიტებული, არამედ ისეთიც კი, რომელიც შეურაცხყოფელი ერთ სიტყვით თავზარ დამცენი და შემაშფოთებელიც კი არის. იმიტომ რომ მასობა უნდა იცოდნენ რეალურად არსებული ფაქტები. მაგრამ უნდა იცოდნენ იმ ჩარჩოებში მოქცევით, რასაც უშვებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო და რომლისკენაც მიისწრაფით ჩვენი კანონმდებლობა და იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ იგი მაინც დაიხვეწება, იმიტომ რომ ადვილად გასაგები ასახლელი გახდება ყველასთვის. მაგრამ ერთი შეკითხვა იყო, ხო? ვის აწყობს ეს? ვის აწყობს? იმ ადამიანებს, ვინც შორის არსებული მდგომარეობა, აი 2009 წლამდე განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ გამოსულიყვნენ ესაუბრად ადამიანების შესახებ გაერთიანებული ნაციების და შეუსაბამო ინფორმაციები, საზოგადოებაში ჩნდებოდა განცდა იმის, რომ ეს არის უშიშარი მინიმუმის კონკრეტული პიროვნება, ხო? ამ დროს სამართლებრივი ვერ იყო ისის განთავისუფლებული და მისი გასულობის საკითხი არ დებოდა. საზოგადოება მხარისოდა ამის შესახებ. მაგრამ რა ხდებოდა? ის ვინც
სხვათა დაუმსახურებელი ლანძღვა დინებით მოვიდა ხელისუფლებაში, ამ პოლიტიკურ პოლიტიკაზე მოსასვლელად ემზადებოდა. ის დგებოდა საქმის წინაშე, ვინაიდან როგორც კი მოვიდოდა ხელისუფლებაში, მოვა, მასაც წარეკავს ეს ყველაფერი არსებული მდგომარეობა. და ვინაიდან კანონი მას ვერ დაიცავს, ან არ დაიცავს. აბსოლუტურად დააყენებს დიქტატურაზე ფიქრის აუცილებლობის წინაშე და ჩემს ეს სტრატეგიაში 2012 წლის 2002 წლის დეკემბერში მე საუბრობ კიდევ. ეს იყო სამართლებრივი სივრცე ლელა დევდარიანთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობდით პატივის, ღირსების, საქმიანი რეპუტაციისა და პირადი ცხოვრების შელახვის ფაქტებზე. მომავალ შეხვედრამდე.